არ ვიცი, რო არ მოგატყუო, ნამდვილად არ ვიცი, თორა გეტყოდი. არ ვიცი, ფიზიკურად არ ვიცი. ან საერთოდ ვინ იყო, ისიც არ ვიცი და რო ის რა ქვია, საკრებულო გადააყენეს, ეს გავიგე, რომ გადააყენებულია საკრებულო, მეტი არაფერი არ ვიცი. არ ვიცნობდი თქვენ საკრებულო საკრებელი იყო. მე უბრალოდ გევიგე, რომ გადააყენეს. გადააყენებაც არ გამიგი. არა, არ ვიცნობდი სად იყო, ვინ იყო. არ ვიცი. არ ვიცი, არ ვიცნობ ადამიანს და არც ვიცი გადადგა თუ არის კიდე, არ ვიცი. მიზეზი არ ვიცი ახლა რა, მათში რა, რა გითხრა. რა ვიცი, სულ ბირჟაზე ვარ, მაგრამ სხვანაირად არ მიმიღო. კაცისვილი არც გუმბლია და არც ამოსულა. აი, ახალი პროექტები და ახალი არაფერი არ ვინახია, ჩვენ ამე ახალი გაკეთებული ყო და დაგერგილი ყო და არც მომატებული ხელფასი ვინახია და არც გაზდილი და არც იგი და ადი ძები და ისე ნაგიხსნია, თვითონ ამოხთან არა არ ჩვენ რა ვიცით, მაგრამ რა ვიცი, რაზე გადააყენეს ეს მე მაინტერესებს რატომ გადააყენეს. თუ მაგას გამომიტან დიდი მადლობელი ვიქნები. საჯარო მოხელი არა ვარ და სოფელში ვცხოვრობ და რა ვიცი, მუშაობდი, ალბათ ნორმალურად მუშაობდი, აი კაცი, რა ვიცი, მე რა მოხდა. არაფერი არ ვიცი საერთოდ მე. არ ვიმყოფები სოფელში, არ ვიყავი, ძასვილი ვიყავი, ხო შავ და არ ვიმყოფები, არაფერი არ ვიცი მაქსიმ შესახებ.